იბატონო. მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩვენ გვაქვს ტრენინგი პარტნიორებისათვის. იმათ, ვისაც აინტერესებს პარტნიორული პროგრამა და პლუს დღეს მინდა ყველასთვის ჩავატარო ეს ტრენინგი და გაჩვენოთ ჩვენი პლატფორმის შესაძლებლობები. გარდა ამისა, გადავწყვიტე, რომ დუპლიკაციის თემის გარდა აგიხსნათ რამდენად არის ახლა მომგებიანი, დღეს არის ფაქტურად ბოლო დღეები მაისისთვის და სულ რამდენიმე დღე დაგვრჩა, ალბათ 2-3 კვირა არც კი, რომ კომპანია Skyward Community-მა გამოაცხადა 14 ეტაპის მეორე ნაწილზე გადასვლა. ეს ნიშნავს, რომ ეს მარტო ეტაპის სრულება არ არის, აქ ყველაზე მთავარი არის ჩვენი პაკეტების, რომელსაც ჩვენ მუშაობთ 2017 წლიდან და კომპანია 2014 წლიდან მუშაობს საინვესტიციო პაკეტებზე, ამ პაკეტების, ასე ვთქვათ, პირდაპირ რომ დავარქვათ სახელი, თავისი სახელი, ეს არის გაძვირება ჩვენი აქციებისა. ეს არის თითქმის ბოლო ეტაპისკენ წასვლა. ალბათ ერთი ნაბიჯი დარჩა იქამდე, რომ ძალიან ნაკლები აქციების რაოდენობა იქნება იმ პაკეტებში, რომელსაც ჩვენ ახლა ვხედავთ პლატფორმაზე და დღეს კიდევ აქვთ ადამიანებს საშუალება, რომ გაორმაგებული რაოდენობით შეძლონ ამ პაკეტების ყიდვა, სანამ მეორე ეტაპზე გადავალთ, ხო? ამდენად ეს არის ძალიან საინტერესო თემა და მე ვთვლი, რომ ფიქრობ, რომ ამაზე დღეს აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, როგორც მოგასწრებთ, ხო? კი ბატონო, ახლა მე თქვენ აგიხსნით, რას ნიშნავს მარტივი ნაბიჯები, როგორი ნაბიჯები გავაკეთოთ, რომ ჩვენ ბიზნეს პლატფორმა გამოვიყენოთ. ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, ესეც. ამიტომ მოდით ვისაუბროთ ჯერ, რას გვთავაზობს კომპანია, რა ნაბიჯები უნდა გავაკეთოთ, რომ ჩვენ გქონდეს საინტერესო, ასე ვთქვათ, შემოსავალი Skyward Community-ს პლატფორმაზე, რას იძლევა ბიზნეს პლატფორმა და შემდეგ რანაირად შეიძლება შემოსავალი ქონდეს, იმიტომ რომ ჩვენ თუ საინვესტიციო ნაწილში არ შევედით პარტნიორულ პროგრამაში და საინვესტიციო ნაწილი არ ნახეთ ჩვენს პლატფორმაზე, რომელზედაც ძალიან ხშირად ახალი პარტნიორები არ შედიან ხოლმე და ელოდებიან, რომ რაღაცა ინფორმაცია ვინმე მიაწოდოს, უამრავ შეკითხვებს სვავენ ამ ჩვენს პრეზენტაციაზე და ბრიფინგებზე და ამ დროს როგორც მე გავარკვიე, ნუ ხშირად არის ასე და ახლა კიდევ გავარკვიე ახალი პარტნიორებისგან, რომ ისინი პლატფორმაზე არ შედიან და სულ უნდა ზეპირ სიტყვიერი ინფორმაცია. ამდენად მე დღეს გადავწყვიტე, რომ აი ეს აგიხსნათ, რა თქმა უნდა, ვინც გვესწრებიან დღეს აი ამ ტრენინგზე, ალბათ მიხვდებით და გაიგებთ, რამდენად მნიშვნელოვანია ეს პლატფორმები, ხო? ეს პლატფორმა, რომლის შესწავლა არაფერს არ, ასე ვთქვათ, ნიშნავს, უნდა შეისწავლოთ, არაფერი ამაში რთული არ არის და იურთიერთოთ კომპანიასთან პლატფორმის მეშვეობით, ხო? პირველ რიგში, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის, მეგობრებო, ურთიერთობა ჩვენს ახლობლებთან, ახლობლებთან და თუნდაც უცხო კონტაქტებთან. დღეს Skyward Community რეკლამას აკეთებს სოციალურ ქსელებში, სხვადასხვა პლატფორმებზე და ძალიან დიდი შედეგები აქვს აი ამ სარეკლამო goals. ძალიან ბევრი ინტერესით შემოდის, წერენ, WhatsApp-ში წერენ, ტელეფონზე რეკავენ, ესენი არიან კლიენტები, რომლებიც ნახულობენ ჩვენს პატარა ვიდეო რგოლებს სოციალურ ქსელებში. ძალიან აინტერესებს, აქვთ უამრავი შეკითხვები. შემდეგ მათ ვებადეჟებით და შემოდიან ხოლმე პირდაპირ ჩართვებზე, Zoom-ში პრეზენტაციებზე. აი ასეთ ვებინარებზე შემოდიან და გვისმენენ, იმიტომ რომ აინტერესებთ, ხო? მაგრამ აქ არის ყველაზე მთავარი, არის ურთიერთობა კომპანიასთან. გასაგებია, ჩვენც ვართ კომპანია, ვინც მონაწილეობთ, ვინც არ სპიკერები და გვაქვს ეს პასუხისგებლობა, რომ ყველა კლიენტს, რა თქმა უნდა, გავცეთ პასუხი, მაგრამ მისი პირადი ნაბიჯები ამ თემასთან დაკავშირებით, ეს არის პლატფორმასთან ურთიერთობა. პლატფორმა მთლიანად წარმოადგენს კომპანიის სახეს. იქ არის უამრავი ინფორმაცია ოფიციალური დოკუმენტებით და მნიშვნელოვანია, რომ ვიზუალურად ახალმა პარტნიორებმა პლატფორმაზე შესვლით დააფიქსირონ ეს, ნახონ, დარწმუნდნენ, დოკუმენტები ნახონ, იურიდიული, ფინანსური, საინვესტიციო პაკეტები ნახონ და ამის შემდეგ ჩვენი ურთიერთობა ბევრად ნაყოფიერი იქნება და ასე გავაგრძელოთ შემდეგ თანამშრომლობა, ხო? მითუმეტეს, როდესაც ადამიანს აქვს ინტერესი, რომ თანამშრომლობა დაიწყოს კომპანიასთან. მოკლედ, მეგობრებო, 4 ნაბიჯით განესაზღვრება
ჩვენთან საინვესტიციო წინადადებები. Რა არის ეს 4 ნაბიჯი? მოვიწიოთ ჩვენი ნაცნობი ან უცნობი, ვინც იქნება, მისცეთ ინფორმაცია ამ პროექტის შესახებ. პირველ რიგში შეუთანხმდეთ, ეს იქნება ტელეფონზე, ეს იქნება შეხვედრით, შევათანხმოთ შეხვედრამ. ამ პირველ შეხვედრაზე, ალბათ უფრო ონლაინ რეჟიმში, უფრო ვირტუალურ სივრცეში ხდება ახლა ეს შეხვედრები, ძალიან კომფორტულია, მინდა გითხრათ, ნამდვილად არის კომფორტული. კლიენტისთვის არის უფრო მეტად კომფორტული, ვიდრე პარტნიორისთვის. მე პირადად ოფლაინში მუშაობა ბევრად უფრო სიამოვნებს ვიდრე ონლაინში, მაგრამ იმდენად მოიკომფორტა დღეს საზოგადოება მთელ მსოფლიოში, არა მარტო საქართველოში, ონლაინ სივრცე, რომ მე ვფიქრობ ამის გამოყენება, უბრალოდ ამის გამოუყენებლობა ნამდვილად დაგწყდება დგური, რომ თქვენ ეს არ გამოიყეროთ. ეხლა რა თქმა უნდა პარტნიორებს მივმართავ, ხო? ესე იგი, დაპატიჟებაც კი, რომელსაც ჭირდებოდა დრო, გადაადგილება ოფისებში, სიარული კაფეებში და ასე შემდეგ, ხო? მიჯნავ, მართალია მრავალფეროვანი იყო ეს ცხოვრება, ძალიან ლამაზი იყო და კარგი იყო და სასიამოვნო იყო. Ну, მაგრამ დღესაც შეიძლება ამის გაკეთება, თუ კი სურვილი გექნებათ, კი ბატონო, შეხვედრები შეიძლება რომ მოგვარდეს, რა თქმა უნდა, გარეთაც სადმე, ისეთ კომფორტულ ღია სივრცეში, თუმცა სადაც გესიამოვნებათ შეხვედრების ჩატარება. ამაზე ჩვენ უარს არავის არ ვუგებთ, ჩვენ გჭირდებით ჩვენ მოვალ, თუ არა და თქვენ შეგიძლიათ რომ ეს სივრცეები ყველგან გამოიყენოთ, მითუმეტეს ეს დღეს ყველანაირი ხელშეწყობა არის ამისათვის, ღია სივრცეები, თან არის ზაფხული, არაჩვეულებრივი ამინდებია და შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ. მოკლედ, მე რატომ უსმევ ამას ხას, რომ ჩვენი სამუშაო პროცესი ძალიან სასიამოვნოა, ძალიან მისაღებია, შეგვიძლია ადგილი შევარჩიოთ სასიამოვნო, არის ზაფხულის თვეები, ვიურთიერთოთ ადამიანებთან, გნებათ პარტნიორები ამ ღია სივრცეში შეიკრიბეთ და ერთმანეთს ასწავლეთ, როგორ ნაიმუშავოთ, გნებათ დაპატიჟეთ სტუმრები. უბრალო ყავაზე შეგიძლიათ მაგიდასთან 3-4 სტუმარი დაპატიჟოთ. და რატომაც არა, ხო? ეს შეიძლება იყოს სანაცნობო წიდან, შეიძლება იყოს ისე კონტაქტები, რომლებთან დაახლოებისთვის ეს სივრცეები შეარჩიოთ. ეხლა მოდის სეზონი, ნამდვილად არის ძალიან სასიამოვნო გარეთყოფნა და შეგვიძლია რომ ეს გავაკეთოთ, ხო? აი ამას ყველაფერს ახლა რასაც მე ვლაპარაკობ, ეს არის დაპატიჟება. პირველი ნაბიჯი ბიზნესში, ეს არის მოწევა ადამიანის და ინფორმაციის მიწოდება და ისიც არის ისეთი ლამაზი და კომფორტული, სასიამოვნო, ხო? აი ეს დრო, რომელიც ადამიანს აქვს გამოყოფილი ბიზნესის, არა ოთახში და კაბინეტში და კომპიუტერთან შემოში გაატაროთ, არამედ შეგიძლიათ გარეთ გაატაროთ, ასეთ ჩვენიერ გარემოში, ხო? მოკლედ, სულ ეს არის დაპატიჟება. აი მე მინდა თქვენ ძალიან გაგიმარტივოთ და განახოთ, რამდენად მარტივია ურთიერთობა ჩვენ საკითხებთან დაკავშირებით, ჩვენ პროექტთან დაკავშირებით. ეს ერთი. მეორე არის ინფორმაციის მიწოდება. ესე იგი, გარდა იმისა, რომ ჩვენ ადამიანთან ასეთ ლამაზ გარემოში გნებავთ ოფისში, გნებავთ სადმე ყავაზე ღია სივრცეში დავპატიჟოთ ადამიანი, ხო? ამის იქეთ რა არის? ამის იქეთ არის მასალა, რომელიც მან უნდა ნახოს. შეგიძლიათ ეს მასალა აჩვენოთ იქვე, სადაც შეხვდებით. იმიტომ რომ ტელეფონში, ონლაინში ყველაფერი არის, კომპანიას აქვს ძალიან დიდი ასე თქვი მასალა, კომფორტული მასალა, რომელსაც ნებისმიერ სიტუაციაში ადამიანებს გაუზიარებთ და აჩვენებთ. ან იქვე თქვენ თანდასწრებით, სადაც ეს ადამიანი თქვენ შეხვედრაზე იქნება, იქვე გადაუგზავნოთ მას, იქვე გაახსნევინოთ ბმული, იქვე უთხრათ, რომ აი აქ დააჭერთ, ასე გააკეთებთ რეგისტრაციას, რომელიც არაფერში არ გავალდებულებთ, და თქვენ აი ამ მენიუში, რასაც შევა პლატფორმაზე და გააკეთებთ რეგისტრაციას, იქვე 15 წუთში შეუძლია მანეს გააკეთოს თქვენთან ერთად, თქვენი თანდასწრებით. და ძალიან ესეთი ლამაზი შეხვედრა გამოგივათ. თან საინტერესო თემაზე საუბრობთ, ხო? ეს არის თემა, რომელიც დღეს აბსოლუტურად ყველას აინტერესებს. ნამდვილად აინტერესებს ისეთი კომფორტული სალაპარაკო მასალა გვაქვს, ხო? აი ეს არის მეორე ნაბიჯი. იქვე პირველი შეხვედრაზე მეორე ნაბიჯი შეგიძლიათ გააკეთოთ და იქვე შეგიძლიათ, მეგობრებო, მესამე ნაბიჯიც გააკეთოთ. ეს მესამე ნაბიჯი არის შემდეგი შეხვედრა. შემდეგ შეხვედრაზე შეთანხმება. და აქვე უვნებით ადამიანს, იქ შეგიძლიათ ისაუბროთ თქვენ პრეზენტაციასთან დაკავშირებით, იქვე აჩვენოთ პლატფორმა, იქვე აუხსნათ რა შესაძლებლობები ექნება ადამიანს და დასრულებისას, აი ეს შეხვედრა რო დასრულდება, 9 საათზე მეტი არ არის საჭირო რომ შეხვედრა შედგეს და ამ შეხვედრის დასრულებისას იქვე შეათახმოთ მომდევნო შეხვედრა. შეიძლება მომდევნო შეხვედრა, რამდენადაც ამ ადამიანთან დაახლოება უკვე მოახერხეთ, უკვე ონლაინში გადაიტანოთ, რომ
ადამიანს უფრო მეტი კომფორტი მისცეთ, რომ კიდევ ერთხელ სადმე თქვათ არ გამოვიდეს და თუ ენდომება, რა თქმა უნდა, შეთანხმდებით ხელმოვრეთ ისევ სადმე ოფლაინ შეხვედრაზე, ხო, ღია სივრცეში. მაგრამ აი რამდენადაც ადამიანებს, პარტნიორებს გონიათ, რომ ბიზნეს პლატფორმა, რომელსაც Skyward Community გთავაზობთ, ეს ბიზნეს წინადადებები, ეს შეთავაზებები, ეს პრეზენტაციები, რომელიც კლიენტებთან უნდა ჩაატაროთ და გააკეთოთ, რატო გეჩვენებათ ასე რთულად, მე არ მესმის. ეს არის ძალიან მარტივი პროცესი და არა მარტო სიტყვა მარტივია, შესაფერისი ძალიან სასიამოვნო პროცესი, მეგობრებო. იმდენად სასიამოვნოა, მე პირადად მომენატრა უკვე აი ღია სივრცეში სადმე ახლობლებთან, ნაცნობებთან ერთად აი ამ თემაზე საუბარი. ნამდვილად ძალიან კომფორტულია, ძალიან სასიამოვნოა და ყველაფერი, რაზედაც თქვენ იქილაბარგებთ, აქ ხაზი უნდა გაუსვათ, წითელი ხაზი უნდა იყოს თქვენ საუბარში, მეგობრებო, მისი სარგებელი რას მიიღებს ის ამ კომპანიიდან, მისი სარგებელი რას მიიღებს საინვესტიციო პაკეტებიდან, რას მიიღებს ხვალზე გმაზე ადამიანი და რას მიიღებს სანამ აქციების დივიდენდებს აიღებს ამ ჩვენი პლატფორმაზე ინვესტიციის შემდეგ, რას მიიღებს ხვალდაზე, როგორია ეს შესაძლებლობები. აი აქვე უკვე შეგიძლიათ მას აჩვენოთ ეს როგორც სამსახური, როგორც შემოსავალი, როგორც ძალიან დიდი ინტერესი და აგერ ბატონო ყველაფერი არის ნათელი, ხო? მე ვფიქრობ, რომ ესეთი გახსნელი ურთიერთობები და შეხვედრები ბევრად უფრო მომგებიანია, ვიდრე ვთქვათ რაღაც გასაიდუმლოებული დაპატიჟების რაღაც ტექსტები. არ არის საჭირო, მეგობრებო, გახსნელა თუ თქარით, რომ ჩვენ შევხვდებით და ვილაპარაკებთ ამ თემაზე, ამ თემაზე, ამ თემაზე. რა არის ეს თემა? ინოვაციურ სატრანსპორტო სისტემებზე, სადაც შენ შეძლებ გააკეთო ინვესტიცია, გახდე ინვესტორი და თანამონაწილე ასეთი უნიკალური პროექტის, მნიშვნელობა რა აქვს, რა თანხით, იმიტომ რომ შესაძლებლობები არის სხვადასხვანაირი, ამის შესახებ რომ შევხვდებით, ვილაპარაკებთ. კიდევ ვიმეორებ, გნებავთ ონლაინში, გნებავთ ოფლაინში, ხო? და გაჩვენებ რა იქნება შენი სარგებელი და როდის. მე შენ გაჩვენებ რა იქნება შენი სარგებელი და როდის. აი ეს არის აქ ყველაზე მთავარი. სამი სარგებელი შეგიძლიათ აჩვენოთ. ერთი დივიდენდები, მეორე აქციების გაყიდვიდან, მეც დავასახელებ უფრო. მესამე არის, მეგობრებო, სარგებელი, რომელიც პლატფორმიდან საპარტნიორო პროგრამით შეიძლება რო ადამიანმა მიიღოს და მეოთხე სარგებელი არის, მეგობრებო, საკუთარი გუნდის შექმნა, რომელშიც ჩვენ ადამიანებს მივეხმარებით. აი ეს გუნდის შექმნა, რასაც ქვია, ხო, გუნდის შექმნა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ასპექტი არის ჩვენს ბიზნესში. იმიტომ რომ გუნდის შექმნა და საზოგადოების მოზიდვა, დაინტერესება ამ თემით, ადამიანს შეექმნევინო ორგანიზაცია, შემდეგ ის გახდება ამ ორგანიზაციის ლიდერი, მისი წარმატება, მისი განვითარება. უფრო მეტი სარგებელი შემიძლია დავასახელო გარდა გუნდის შექმნისა. ამ ადამიანს თქვენ უნდა აჩვენოთ მისი განვითარების გზა. ჩვენ კომპანიაში რომ გახდება პარტნიორი, როგორია მისი განვითარების გზა? თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩვენი პარტნიორები ძალიან სერიოზულად ვითარდებიან დღეს. არა მარტო Skyward Community-ის პლატფორმით და ინვესტიციებით და ყველა დანარჩენით, რასაც კომპანია გვთავაზობს, არამედ ისინი დღეს გადიან ძალიან სერიოზულ ტრენინგებს, რომელიც სწორედ მათ პირად განვითარებაზე, პიროვნულ განვითარებაზე მუშაობს და არა მარტო პიროვნულ განვითარებაზე მუშაობს, არამედ ისინი დღეს გადიან საბაზისო პროგრამას ძალიან დიდი კოუჩინგის ტრენინგებისკენ. ასე ვთქვათ, სტარტი აქვთ აღებული, ხო? ადამიანებს სარგებელი რო აჩვენოთ, რას მიიღებენ ჩვენი პლატფორმიდან, ჩვენი კომპანიიდან, ჩვენი ბიზნეს საქმიანობიდან, აი ამ უნიკალური შეთავაზებიდან, Skyward Community-დან, ამ უნიკალური პროექტიდან და უნიკალური ადამიანისგან, რასაც ქვია და ვისაც ქვია ანატოლი უნიცკი, ავტორი ამ პროექტის. უნდა ადგეთ და ჩამოწეროთ ყველა სარგებელი, რასაც თქვენ ადამიანებს თავაზობთ. გამიგეთ? და რამდენადაც არ უნდა იყოს ერთ შეხვედრაზე თქვათ ადამიანი უარს ამბობს, მეორეზე, მესამეზე და ასე შემდეგ, აუცილებლად დაფიქრდებიან ამ საკითხებზე. მაგრამ თუ ჩვენ ეს შეთავაზებები არ გავაკეთეთ, ვერავინ ვერ გაიგებს რა უნარები და რა შესაძლებლობები გვაქვს ჩვენ, რას ვთავაზობ ჩვენ მათ. გამიგეთ? გუნდის შექმნა, რასაც ქვია აქ, რაც მე ახლა გამოვიტანე სლაიდის სახით, გუნდის შექმნა არის, მეგობრებო, ორგანიზაცია.
გუნდი შექმნა არის ბიზნესი. ეს არის ბიზნესი, მართვა გუნდის, ეს არის ბიზნესი. როცა ადამიანი ჩვენთან ამას პრაქტიკაში, რეალურ საქმიანობაში გაივლის ბიზნეს საქმიანობას, როდესაც დღეს ახალგაზრდა თაობა უნივერსიტეტებს ამთავრებენ ამ ბიზნეს საქმიანობის ფაკულტეტებს და ასე შემდეგ, იმათ არ ექნებათ იმდენი გამოცდილება, რამდენი შეძლება მათ პრაქტიკაში ჩვენ კომპანიაში მიიღონ, ჩვენი დახმარებით, ჩვენი მეშვეობით. როგორც პრაქტიკულ მუშაობაში პრაქტიკა გაიარონ ბიზნესთან დაკავშირებით, ასევე თეორიულ ნაწილშიც კი. ჩვენთან არის აბსოლუტურად უზრუნველყოფილი ნებისმიერი პარტნიორი ყველანაირი განვითარებით, როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული და არ ვიცი კიდევ როგორ შეიძლება დავასახელო, რა შეიძლება მიიღოს ადამიანმა. მოკლედ, ეს მე მინდოდა პირველ რიგში მეთქვა და ეხლა რა თქმა უნდა მე რასაც შეგპირდით, ესე იგი თუ კი ადამიანი მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ გახდეთ ჩვენი პარტნიორი, ხო? თუ კი ეს ადამიანი გააკეთებს ინვესტიციას ჩვენს პლატფორმაზე ნებისმიერ პაკეტს, რომელსაც თვითონ აირჩევს. რა შეიძლება იყოს ეს პაკეტები, როგორი შეიძლება იყოს ეს, რასარგებელია აი ამ პაკეტებიდან და თუ პარტნიორს, რომლებიც ახლა ესწრებით ამ ტრენინგს, აუცილებელია რომ თქვენ ეს იცოდეთ, როგორ შესთავაზოთ თქვენს კლიენტებს, კლიენტი დავარქვათ, ხო, თქვენს მოწვეულ სტუმრებს აი ეს ნაწილი ჩვენი კომპანიის, იმიტომ რომ ადამიანებს აქვს ესეთი შეგრძნება, რომ მე თუ ფული ჩავდე, მე რომ ასეთი პასუხი არის, ხომ მე რომ მქონდეს შემოსავალი, საერთოდ არ დავიწყებდი თქვათ არაფერს სხვა კომპანიაში, შემოსავალი რომ არა მაქვს, ამიტომ ეძებს სამსახურს. გასაგებია, მაგრამ დღეს საქართველოში თუ ბიზნეს წრეში და ბიზნეს გარემოში არ დაიწყებს ადამიანის ძებნას თავისი შემოსავლის ხელფასის თუ განვითარების თუ ასე შემდეგ, დღეს ასე დასარიგებლად სამსახურის ადგილები და დასაქმების სფეროები ნამდვილად არაა ქვეყანას. თქვენ ამას ხედავთ უკვე რეალურად, თითქმის ერთი წელი მიმდინარეობს აი ეს სიტუაცია, ხო? ასე რომ ასე, მეგობრებო. ესე იგი, ეხლა მინდა თქვენი უკავშირი, რომ რამდენად არის გაზიარებული ეკრანი. დამიწერეთ ჩატში თუ შეძლებთ, აბა ნახოთ. რაღაცა ვერ წავიკითხე. შეარ. ერთი წუთით ახლავე. არის კი ბატონო, ესე იგი ხა ისე თავიდან გავაზიარებ და უკვე აღარ შეგეკითხებით, რამდენადაც ზიარდება მაგ მეთოდით, ხო? კი ბატონო. აი ასე. კარგით, ესე იგი, ეს არის მეგობრებო ჩვენი პლატფორმა, რომელზედაც რეგისტრაცია აქვს ყველას გაკეთებული ჩვენი პარტნიორებიდან. ჩვენს პლატფორმაზე ჯერ კიდევ დღეს შეიძლება ყველასთან ეს არ იყოს, მაგრამ არის პარტნიორები, რომლებსაც ეს აქვთ, ესე იგი ადამიანებმა, რომლებსაც თავის დროზე გააქტიურეს თავისი კუპონები. ეს არის კუპონები, რომელიც საჩუქრად ანატოლი ნევსკის დაბადების დღესთან დაკავშირებით დაიდო ჩვენს პლატფორმაზე და ერთ-ერთი პარტნიორის პლატფორმაზე, აგერ მე ხა სხვის პლატფორმას გაჩვენებთ, იმიტომ რომ აქ ძალიან კარგად ჩანს ვიზუალურად. ესე იგი, აქ არის გააქტიურებული კუპონი, სადაც არის დარჩენილი 20 დღე. ხო? არის ერთი, სადაც 50%-ით არ ორმაგდება ნახევარი წილით იზრდება რაოდენობა მის შემთხვევაში, პაკეტის შეძენის შემთხვევაში, და არის მეორე, რომელიც 100%-ით იზრდება ეს რაოდენობა აქციებისა, ხო? აი, აქვე მინდა გითხრათ, რომ ამ პლატფორმაზე, მეგობრებო, არის კურსი უფასოდ, რომელიც $300 ღირს, უფასოდ იმ ადამიანებისათვის, ვისაც მინიმუმ $300 ინვესტიცია აქვს გაკეთებული. როგორც კი დააჭერთ აი ამ კლავიშას, თქვენ გადადიხართ პროგრამაზე, რომელიც საშუალებას გაძლევთ 45 გაკვეთილი გაიაროთ უფასოდ, მხოლოდ იმიტომ, რომ თქვენ როგორც ინვესტორმა $300 უკვე გადაიხადეთ თქვენი განმადების.
ხო? ძალიან საინტერესო. აი ხო, თითოეულ პაკეტს აქვს თავისი გაორმაგების სისტემა და პირდაპირ უწერია აი ამ ნაწილში. ნახეთ, თქვენი კუპონის მეშვეობით როგორ ორმაგდება ეს პაკეტები, რა ემატება უბრალოდ აი ამ პაკეტებს. კი არ ორმაგდა, რა ემატება. და არის შემდეგ ეს პრემიალური ინვესტიციები არის და აი ეს არის ძირითადი ცხრილი, რომლის მიხედვითაც თქვენ შეგიძლიათ ეს გაორმაგება დაინახოთ. აი ნახეთ როგორ არის. ესე იგი, თუ კი პარტნიორი გააკეთებს რომელიმე პაკეტს შეკვეთას, ასე ვთქვათ, ინვესტიციას გააკეთებს რომელიმეზე, ხო? აი პირველ მეორეზე, დაბლიდან რომ დავიწყოთ, ეს არის მეგობრებო $500-იანი პაკეტი, სადაც $50 იხდის ადამიანი 5 თვის განმავლობაში $50. არა, ეს არის 250-იანი პაკეტი, 5750 წილია ამაში, ხო? აქ არ არის გაორმაგება, არის 1.5-ჯერ მომატება აქციების. ნებისმიერი პაკეტი, რომელსაც აირჩევს ადამიანი, ყველგან არის სტიმული, რომ თქვენ მოგემატებათ აქციების რაოდენობა. დანარჩენ ამის გარდა, დანარჩენ პაკეტებს აქვს თავისი ბონუსი და აი ამ ბონუსზე წერია, რომ თქვენი კუპონი ემატება 6500 წილი. თქვენი კუპონი ემატება 15000 წილი. მიხვდით? აი მაგალითად $2000-იან პაკეტში 100-ია. ხო? არა, $1000-იანში უკაცრავად. $2000-იანში არის მაგალითად 33000 წილი ემატება. რაც მთავარი აქ საყურადღებო ის არის, რომ ადრე ამ პაკეტებს ჰქონდა 10-იანი განმადებები მეგობრებო და აი ყველაფერი რაც დღეს პლატფორმაზე ჩანს. რასაც თქვენ ხედავთ, თუნდაც განმადებების სისტემის 5-ზე გადმოტანა. ეს ყველაფერი მეტყოლებს იმაზე, რომ კომპანიაში უკვე მე-15 ეტაპისკენ მიდის სიტუაცია, სადაც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ რაც თავ შეიკავებს ადამიანი ინვესტიციებისგან, მერე და მერე უფრო გაძვირდება და გაძვირდება აქციების ღირებულება პაკეტებში. ამიტომ არის ეს ამდენად საყურადღებო. ჩვენ მაგალითად პარტნიორები, რომლებიც პარტნიორულ პროგრამაში მუშაობთ, როგორც ლიდერთა საბჭო, ასე კიდე სხვა პარტნიორებიც, აქტიურ პარტნიორებს ვეძახით ამას, მუდმივად რაღაცა სააქციო პაკეტებს ვიღებთ, იმიტომ რომ ფაქტია, რომ დღეს ჩვენ რაც აქ გვეთავაზება, აი აქ რაც გვეთავაზება, ხო? ეს ყველაფერი საყურადღებო იმით არის, რომ ძალიან მოკლე ხანში ეს არაფერი აღარ იქნება. იქნება მხოლოდ ბირჟა, იქნება მხოლოდ სალობითი გაყიდვა და ამდენად არის საყურადღებო, აი ეს მივაქციოთ ყურადღება. აქ არის კიდევ მეგობრებო ერთჯერადი შესყიდვები, აი მაგალითად იქ თუ განმადებებია 5-იანი, აი აქ. ხო? აი ამ ბოლო ნაწილში არის ცხრილი. იყო დღეს ასეთი შემთხვევა, რომ თქვათ ადამიანს უნდოდა 1-იანი შესყიდვა და ასეთი 1-იანი გადახდით, შეგიძლიათ შეისყიდოთ რომელიმე პაკეტი. მაგალითად, თუ $100-ად იყიდით, მხოლოდ $100-ად ყიდულობ, 2400 წილია, მაგრამ აქ დამატება არ აქვს, ამ პატარას არცეც დამატება არ აქვს საჩუქრად, იწება $200-ით. $200-ს უკვე აქ 5000 აქციის ერთ ნახევარჯერ გაორმაგება, $350-საც აქვს და ასე ზემოთ რომ მივდივართ. ასე რომ ყველა შემთხვევაში უღირს ადამიანს ერთჯერადი გადახდით იყიდის თუ განმადებით იყიდის. ეხლა ძალიან სარგებლიანი პოზიცია შეგიძლიათ დაიჭიროთ, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო პერიოდში მოდის ადამიანი და ხდება ინვესტორი კომპანიის. ეს არის ბოლო ნაწილი აი ამ საინვესტიციო შეთავაზებებისა, რომელსაც Skyward Community დღეს გვთავაზობს. რა თქმა უნდა, როდესაც მე-15 ეტაპი დაიხურება, იქნება შეთავაზება სხვა ნაწილშიც, მაგრამ ჯერჯერობით ჩვენ მე-14 ეტაპის ბოლო ნაწილზე გადავდივართ. პირველი, რაც თქვენ უნდა დააკვირდეთ და შეამჩნევთ ამას და ეს გამოცხადდება აუცილებლად, აქ იქნება ცვლილება აქციების რაოდენობაში და ამას დააკვირდეთ, რამდენად შემცირდება აქციები, მეგობრებო, აი ამ პაკეტებში. შემდეგ რა უნდა აინტერესებდეს კიდევ პარტნიორულ პროგრამაში ადამიანს. აქ ძალიან მნიშვნელოვანია, მეგობრებო, გადავხედოთ შემოსავლების სისტემას და სქემას, რანაირად
არის მაგალითად რა შეთავაზებები აქვს ახალ პარტნიორს კვალიფიკაციებთან დაკავშირებით. ეს არის ნაწილი, სადაც თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, რა შეგიძლიათ, რა როგორი შემოსავალი შეგიძლიათ მიიღოთ, თუ კი თქვენ გაამახვილებთ ყურადღებას კვალიფიკაციებზე. კვალიფიკაციები იწყება ჩვენთან პარტნიორული სტატუსით, როდესაც პარტნიორულ სტატუსს აფორმებთ. შემდეგ არის კონსულტანტი და შემდეგ ლიდერი. საერთოდ ლიდერის პოზიცია არის ყველაზე მომგებიანი დასაწყისი კვალიფიკაციებისთვის. ეს ნიშნავს, რომ ლიდერის პოზიციაში თქვენ იქ, სადაც არ მონაწილეობთ არამარტო პირადი მოწვეული კლიენტებისგან და მათი ინვესტიციებიდან თქვენ კომპანია დაგერიცხავთ 15%, არამედ სადაც არ მონაწილეობთ, იქიდანაც გექნებათ შემოსავალი. სადაც ჩნდებიან ინვესტორები თქვენი მონაწილეობის გარეშე, ხო? იმიტომ რომ დღეს მოგიხსენებათ, რომ ეს თემა არის ყველასთვის ძალიან საინტერესო და მაინც საუბრობენ ამ თემაზე, მაინც იწვევენ თავის ახლობლებს, შეიძლება სამუშაოდ არც მოდიოდეს ადამიანი, უბრალოდ ინვესტორია, უბრალოდ იყიდა ჩვენთან საინვესტიციო პაკეტი, მაგრამ ყველასთან, თითქმის ყველასთან ხდება იგივე, რომ ისინი თავიანთ ახლობლებს, თავის ოჯახის წევრებს მაინც აგებინებენ ამ შესახებ და შემდეგ აკეთებენ ინვესტიციებს. ასე რომ აი იმ ნაწილში ნამდვილად უკვე აღარ ღებულობთ მონაწილეობას და თქვენ შემოსავალი მაინც გაქვთ. ასევე აქ პლატფორმაზე არის კიდე აი ეს განყოფილება, რომელსაც ქვია სიახლეები. ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, იმიტომ რომ ამ სიახლეებში სწორედ ეს ინფორმაციები, რაზედაც ახლა მე ვლაპარაკობ, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ. ესე იგი, პლატფორმაზე ღებულობთ მაქსიმუმს, რაც კი ხდება კომპანიაში ყველაფერს. აი ეს არის განყოფილება, ყველა სიახლეები აწერია. არის რამდენიმე ენაზე, არის ქართულადაც და შეგიძლიათ რომ ეს ყველა ენაზე ნახოთ. აი აქ მეგობრებო არის ყველა სიახლე, რაც კომპანიაში დღეს ხდება და ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის დუბაიში მშენებლობის სარჟაში მშენებლობის ინფორმაციები. ეს არის თვალყური რომ ადევნოთ როგორ მიდის კომპანიის განვითარება და რა პერიოდში რა შეთავაზებები აქვს კომპანიას, რომ ეს არ გამოგჩეთ და რომ ვიყოთ მზად ჩვენი მსიახლეებისთვის, რასაც კომპანია ხვალ ზეკ 1 წლის მერე 2 წლის მერე შემოგთავაზებს. სწორედ ამისათვის დღეს ჩვენი პარტნიორები აკეთებენ გადამზადებას, ტრენინგებს გადიან ყველას, ვისაც როგორ შეუძლია, ასე ვთქვათ, ვითარდებიან, რომ აი ამ უნიკალურ პროექტში, სადაც ყველაფერი მაღალ ტექნოლოგიურია და ყველაზეც შეიძლება ისეთ ტექნოლოგიებზე გადავიდეს ჩვენი პლატფორმა და კომპანია, რომ ადამიანი ამში ზათარი იყოს. ამიტომ ინვესტორს სტატუსით ინვესტორი, რომელიც მოვიდა და გააკეთა ინვესტიცია, ამდენი ცოტა უნდა ესმოდეს, რომ განვითარებაში მუდმივად იყოს და ყველაფერს ამას ეცნობოდეს. როცა მეუბნებიან, რომ მე არ ვიცი პლატფორმაზე შესვლა, მე არ ვიცი გადარიცხვა როგორ გავაკეთო, განმადებებს აღთავრებენ და გადარიცხვების გაკეთება არ იციან. მე ვფიქრობ, ეს არის დაუშვებელი. ახ არის ძალიან დიდი ინფორმაცია, არქივიც არის აი ამ ნაწილში, შეგიძლიათ შეხვიდეთ და თქვენ ეს ყველაფერი ნახოთ. ხო? შემდეგი არის ბანკინგის განყოფილება, სადაც ჩვენ ფინანსებთან გვაქვს საქმე. ხო, ყველა ტრანზაქცია, რომელიც სრულდება თქვენ პლატფორმაზე, გადარიცხვები, თანხის მიღება, განმადებების გადარიცხვა და ასე შემდეგ, ხო? აბსოლუტურად ყველაფერი აი აქ ფიქსირდება, მეგობრებო, აი აქ. ძალიან საინტერესო ამის დათვალიერება, იმიტომ რომ ისტორიაც აქვს ამ პლატფორმას, სადაც ინახება თქვენი ისტორია, ხო? როგორ ხდება თანხის შევსება? დღეს მაგალითად საქართველოში უკვე საშუალება არის, რომ თქვენ თანხები შეიტანოთ საბანკო ბარათებიდან. აი მაგალითად თუ ავიღებთ $100, როგორი სახით ხდება ეს? აქ ჩანს საბანკო სისტემები, აი ეს მაგალითად გადახდები ბარათებით, გადახდები კრიპტოვალიუტებით, გადახდები საბანკო გადარიცხვებით სვიფტით და გადახდი სისტემები კიდე ცალკე არის. ეხლა არის ამჟამად ვიზა და მასტერკარდის მოქმედება. როგორც ჩვენ მოვსინჯეთ და ვნახეთ აი ამ ბარათებთან
ძალიან, ასე ვთქვათ, კომფორტული წვდომა უკვე არსებობს. შეგიძლიათ, რომ აი ისარგებლოთ და გადარიცხოთ ბარათებით, ხო? ასევე არის საბანკო გადარიცხვები. ჩვენ რაკეთებთ ხშირად საბანკო გადარიცხვებს, როდესაც თანხები უფრო მაღალია, ხო? ეს არის უფრო კომფორტული, ასე ვთქვათ, გადასარიცხად და ასე შემდეგ. ესე იგი, ფაქტიურად აი ეს პლატფორმა, რომელზედაც მე მინდოდა, რომ თქვენთან მესაუბრა, ძალიან ბევრ ინფორმაციას იძლევა. ასევე არის დოკუმენტები და აი რაც მთავარია, ახლებისთვის მინდა გაჩვენოთ პარტნიორის ინსტრუმენტები. ამ ინსტრუმენტებში რომ შეხვალთ, მეგობრებო, ხო? ყველაზე კომფორტული, რასაც მე თქვენ აქ გაჩვენებთ, აი ეს არის აი ამ ლენდინგებში, მეორე ნაწილში, ლენდინგების განყოფილებაში რომ შედიხართ, აქ თქვენ შეგიძლიათ აი ეს ბმულები ნებისმიერი გამოიყენოთ სწორედ იმ შეხვედრის დროს გადასაგზავნად თქვენს კლიენტთან, თუ თქვენს ახლობელთან, თუ მეგობართან. ნებისმიერს, როდესაც დააკოპირებთ აქედან, ის უკვე დაკოპირებულია და იღებთ ხურათ ამ თქვენს პლატფორმას, გამოდიხართ აი ამ დაკოპირებულ ბმულს, უგზავნით თქვენს მეგობარს. ამ ბმულში, ამ ლენდინგში არის, მეგობრებო, თავიდან ბოლომდე ინფორმაცია, მოკლედ რა თქმა უნდა, თუ რას სთავაზობს პლატფორმა და ჩვენი კომპანია კლიენტს. აბსოლუტურად, სანამ რეგისტრაციას გაივლის, მას შეუძლია აი ამ ბმულის მეშვეობით გაეცნოს ყველაფერს. ამის გარდა აქ არის პრეზენტაციები, აი ეს არის პრეზენტაციები, ხო? ამ პრეზენტაციებს შეგიძლიათ ეს ყველაფერი ჩამოტვირთოთ თქვენს ტელეფონებზე, წეღან გითხარეთ, რომ ამ შეხვედრებზე ძალიან კომფორტულად შეგიძლიათ ადამიანთან პრეზენტაცია ჩაატაროთ. ისე რომ შეიძლება საუბარიც არ ეწოდეთ, იმიტომ რომ აქ ყველაფერი არის მომზადებული. აი ნახეთ, ამას ყველაფერს აწერია ჩამოტვირთე. თქვენ ამას გაეცნობით ამ პრეზენტაციებს, თქვენ რომელიც მოგეწონებათ, რომელიც საჭირო არის ამ შეხვედრისთვის, ჩამოტვირთავთ თქვენს ტელეფონში და შეხვედრის დროს უბრალოდ ხსნით ტელეფონს და აჩვენებთ, თუ გნებავთ კომპიუტერი. იქვე უტარებთ პრეზენტაციას. ყველაფერი წერია აი ამ პრეზენტაციებში, მეგობრებო. არაფრის მოფიქრება, მოგონება, შპარგალკები არ დაგჭირდებათ. აი პირდაპირ შეგიძლიათ, რომ პრეზენტაციაზე თქვენს გამოიყენოთ. მოკლედ, როგორ გითხრათ, ადამიანს უნდა ქონდეს ძალიან, ასე ვთქვათ, სურვილი. უნდა ქონდეს სურვილი, რომ ითანამშრომლოს კომპანიასთან. უნდა ქონდეს სურვილი, რომ ქონდეს შემოსავალი. რატომღაც ამის სურვილი შეიძლება რომ ადამიანს არ ქონდეს. და ასეთი სახით გამოიყენოს ყველაფერი გამზადებული ინსტრუმენტები. აბსოლუტურად. აი თქვენ დააკვირდებით მერე თქვენ პლატფორმაზე რომ შეხვალთ და მიხვდებით, რომ ასეთი გამზადებული მასალა, ასეთი გამზადებული სიტუაცია. თქვენი რა არის გასაკეთებელი? არაფერი. უბრალოდ დაიწყოთ ურთიერთობები. დალიოთ ყავა მეგობრებთან ერთად. დააპატიჟოთ, სადაც გნებავთ, იქნებოთ, დაჯექით კომპიუტერთან და ზუსტად იგივე მექანიზმით კომპიუტერთან, აი ესე გაუზიარეთ ეკრანი და ყველაფერი ადგილზე აჩვენეთ. გამიგეთ? აქ დარჩა მხოლოდ ერთადერთი გადაწყვიტო, რომ შენ სურვილი გაგიჩნდეს, რომ ესაკეთო. გამიგეთ? მეტი არაფერი არ არის საჭირო. ყველაფერი აქვს კომპანიას გაკეთებული. ხო? კარგით. ესე იგი, ჩვენ ახლა პლატფორმიდან გამოვიდეთ და გადავიდეთ ისევ ჩვენ სატრენინგო მასალაზე. თუ კი ადამიანს უნდა თანამშრომლობა ჩვენ კომპანიასთან, მეგობრებო, რა თქმა უნდა, აი ამ ყველაფერს გამოიყენებს. თუ არ უნდა, ეს სხვა საკითხია. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არის ძალიან საინტერესო ჩვენი სამუშაო და ეს ჩემი აზრია, რა თქმა უნდა. ეხლა როგორ ხდება, რომ ახალი პარტნიორი არ ინტერესდება ჩვენთან თანამშრომლობით? ხდებიან ინვესტორები, მაგრამ რატომღაც თანამშრომლობას არ იწყებენ. აქ არის, მეგობრებო, ძალიან დიდი როლი სპონსორის. ესე იგი, მომწვევი ადამიანმა, რომელმაც მოიწვია თავისი მეგობარი, ახლობელი, ნაცნობი თუ უცხო მნიშვნელობა არ აქვს, მისი ფუნქცია რა არის, რომ ადამიანთან ისაუბროს ამ თემებზე, რა სარგებელს მიიღებს ის ჩვენს კომპანიაში. არის ასეთი შვიდი ამოცანა, რომელსაც სპონსორი აი ამ მითითებებით, ასე ვთქვათ, აი ამ ტრენინგებით სწავლობს და ასრულებს, რომ მისი მოყვანილი ადამიანი, რომელმაც არც კი იცის, რა შესაძლებლობებია ჩვენთან,
ჩააყენოს საქმისკურში და აი ეს საკითხები გაიაროს მასთან ერთად. პირველი რა არის, რომ ესე იგი პირველი არის გაარკვიოთ თქვენს ახალ პარტნიორთან ერთად რა მიზნები აქვს ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით. მესმის, რომ ყველა თავისი მიზნებით მოდის, ყველა სამსახური, თავისი ოჯახი, თავისი სხვა საქმიანობა ვთქვათ და დაინტერესდა ჩვენი ინვესტიციებით. მხოლოდ ინვესტიციები დაინტერესდა, მაგრამ თქვენ მაინც გამოძებნებ დრო, შესთავაზეთ მას შეხვედრა, ისე გნებავთ ონლაინში, გნებავთ ოფლაინში და აუხსენით, აი ამ კითხვარის მიხედვით გააყევით ამ შეკითხვებს, დაინტერესეთ ადამიანი. Убралот თქვენც უნდა გაინტერესებდეს მაგალითად რა მიზნები აქვს. Убралот ინვესტორი უნდა იყოს. ხედავს ის თავის თავს აქ ინვესტორა თუ არა. შეიძლება თუ არა რასაც აკეთებს, ხო? გასაგებია რომ ამ ინვესტიციები გააკეთა, მაგრამ არ იცის ამ ადამიანებმა, არ იციან თუ ჩვენთან რა შესაძლებლობებია და აი ამ შვიდი საკითხით საუბრის პროცესში თქვენ შეგიძლიათ გაყვეთ საუბარს. ესე იგი თქვენ გაქვთ თეზისები, რაზე უნდა ილაპარაკოთ ამ ადამიანთან. არც ეს არ იცის, თქვა სპონსორმა, რაზე უნდა ელაპარაკოს. აგერ აგაქ დავარქვათ ამას შპარგალკა, რომელსაც გამოიყენებთ. ელაპარაკეთ ბიზნესის შესახებ, მიზნების. ელაპარაკეთ იმაზე, რომ ეს არის თემა, რომელიც ძალიან ბევრს აინტერესებს და შეიძლება თქვენს ახლობლში იყოს ადამიანები, რომლებიც პირდაპირ მიზანმიმართულად დაინტერესდნენ ჩვენი პროექტით. მით უმეტეს, როდესაც ახლა თქვენ რომ გახდით ინვესტორი, ქვეს ინტერესებში, ჩვენს ინტერესებში, კომპანიის ინტერესებში, დამფუძნებლის ინტერესებში არის ის, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა იცოდეს ამ პროექტის შესახებ. რატომ? იმიტომ, რომ ეს არის ჩვენი ხვალინდელი დღე, მომავალი, რომელიც დღეს უკვე კეთდება. დღეს ჩვენ ამის მომწრენი ვართ ყველანი. აი ამას ეუბნებით ადამიანს. რა თქმა უნდა, ამასთან წინააღმდეგობაში არავინ არ მოდის. ეს არის ისეთი ტექსტი, ისეთი თემა, ისეთი საკითხი, ისეთი წინადადებები, რომელთანაც წინააღმდეგობაში არავინ არ მოვა. იმიტომ რომ თქვენ ესაუბრებით ხვალინდელ ლამაზ ცხოვრებაზე, რომელიც ყველას უნდა და ყველა ოცნებობს ამაზე. ყველას აქვს თავის მიზნებში ეს. გამიგეთ? აქვე ესაუბრებით, რომ თუნდაც ადამიანი გეუბნებათ, რომ მე მხოლოდ ინვესტორი ვიქნები. გეუბნებათ ასე. კი ბატონო, ეთანხმებით, იმიტომ რომ მან ესე გადაწყვიტა, მაგრამ მაინც ვფიქრობ მე და მინდა რჩება მოგცეთ, მე ასე ვაკეთებ, ხო? რომ ადამიანთან დრო მაინც შეათახმეთ რაღაცა პერიოდში ერთხელ მაინც. თქვათ, ამ შეხვედრიდან უთხრათ, რომ ამ კვირაში ჩვენ კიდევ შევხვდეთ ერთხელ ერთმანეთს. რატომ? იმიტომ, რომ მე თქვენ მოგიყვებით ისეთ ინფორმაციას, რომელიც შეიძლება თქვენ ერთი შეხედვით ვერ მიაგნოთ ამას. და მე მინდა, რომ თქვენ, როგორც ახალ პარტნიორს, როგორც ახალ ინვესტორს, მოგცეთ ახალ-ახალი ინფორმაციები. გნებათ შევხვდეთ ონლაინ რეჟიმში და აი ამაზე ვისაუბროთ. ვერანაირად ადამიანი ამაზე უარს ვერ გეტყვით. აუცილებლად დაგხვდებათ ამ შეხვედრაზე. იმიტომ რომ ის უკვე ინვესტორია და სიახლეების მოსმენა და ახალ-ახალი ნაბიჯები კომპანიის ყველა საინტერესებს. თანაც აი ასეთი სახით მირთმეული მინდა ვთქვა. არა თვითონ უნდა მოძებნოს მით უმეტეს ამდენი ინფორმაცია პლატფორმაზე, არამედ თქვენ ასე ვთქვათ, ესეთ სამსახურს უწევთ ახალ ინვესტორს, რომ ის რომ იყოს საქმის ხურში, რომ ასე ვთქვათ, ის სურვილი რა კუთხითაც ეს დღეს ინვესტორი გახდა, არ გაუნელდეს ჩვენთან ურთიერთობის. როგორი ახლობელიც არ უნდა იყოს მეგობრებო, ყურადღება ჭირდება ყველას. ხშირად ემართებათ ხოლმე, რომ ახლობელი ადამიანი ინვესტორს ინვესტიციას რომ გააკეთებს, რახან ახლობელია, რახან მასთან ისედაც აქვს ახლობელი ურთიერთობა, ადამიანებს გონიათ, რომ ის ადამიანი ამ თემაშიც არის ახლობელი. აი ამ თემაში ძალიან დაშორდება თქვენი ასე ვთქვათ აზრები ერთმანეთს, იმიტომ რომ თუ თქვენ ამ ადამიანს ყურადღებას არ მიაქცევთ, ახლობლებზე უფრო მეტად ემართებათ ხოლმე, ხო? ამის მერე, როცა თქვენ უთანხმდებით დროსთან დაკავშირებით, იქნება შემთხვევა, ყოველ კვირას გვაქვს ჩვენ ესეთი შემთხვევები, და ამას შემთხვევა არ ქვია, მაგრამ მისთვის იქნება ეს შემთხვევითი, როდესაც თქვენ დაურეკავთ და ეტყვით, რომ იცი რა, თქვენ ახლა როგორც ახალ პარტნიორს გეკუთვნით და ფიქრობ, რომ დაინტერესდებით, კვირას საღამოს 9 საათზე, 10 საათზე გადავიტანოთ ეს ბრიფინგები, იმიტომ რომ კომენდანტის საათმა გადაიწია და ფიქრობ 10 საათი უფრო კომფორტულია, ნუ რომელ საათზეც იქნება, ხო? ეუბნებით, რომ თქვენ გეკუთვნით, რომ აქ დაესწროთ. გამოყავით დრო აუცილებლად, დაესწარით და იქ ისეთ ინფორმაციას მოიცნეს, რომ თქვენთვის იქნება სიახლე და ესეთ აი ეს ახალი ადამიანები, მეგობრებო, ძალიან ფაქი, ზატყოვგვარი ზედმეტობის გარეშე ნელ-ნელა შემოყავთ ჩვენთან თანამშრომლობაში. და ეს ნელ-ნელა ზუსტად რომ
აქ წერია მეოთხე ნაწილში, რომ უნდა დაპატიჟოს შეხვედრაზე, შეგიძლიათ გააჩნია, ვინ არის ეს ადამიანი თქვენი, უთხრათ, რომ მე შენ მულს გამოგიგზავნი, დაესწარი ამ შეხვედრას, კითხვები შეგიძლიათ დასვა და შენ თუ გაქვს სურვილი, შენს ახლობელსაც გადაუგზავნე. შემოვიდეს და მოგვისმინოს. აი ამას აკეთებთ მაგალითად, აი მაინტერესებს რამდენად აკეთებენ ჩვენი პარტნიორები ამას. თვითონ კი შემოდიან და ჯდებიან, მაგრამ უნდა უკარნახოთ ახალ პარტნიორს, როგორ მოიქცეს. თვითონ ხანდახან ადამიანები ამას ვერ ფიქრობენ, ან თვლიან, რომ ამისთვის არ ცალიათ, ან თვლიან, რომ თვითონ რაღამ მიიღო გადაწყვეტილება სხვა ყველა დანარჩენზე, საერთოდ არ ფიქრობს. გამიგეთ? ამიტომ აი ეს უნდა უკარნახოთ ასეთი სახით, შესთავაზოთ. ადამიანი მერე ფიქრდება, რომ თუ მე საღამოს 10 საათზე დავჯდები, ახლა მოუსმენ პრეზენტაციას და კითხვებსაც დავსვამ, რატომაც არ აგერ ჩემ მეგობარსაც გადაუგზავნი. ასე შემოყავს მეგობარი ამ შეხვედრაზე, ასე შემოყავს ოჯახის წევრი ამ შეხვედრაზე. გამიგეთ? მას უნდა გაუხსნათ ხედვა, რომ მარომ გადაწყვიტა, მარტო თვითონ კი არ არის ამით დაინტერესებული, არამედ უამრავ შეიძლება დაინტერესოს. შემდეგ ეს ადამიანი უსმენს პრეზენტაციას, ხო, მოკლეს. კიდევ ერთხელ უსმენს, თვითონაც ხო აქ მოსმენილი, ამიტომაც გახდა პარტნიორი, ხო, კიდევ უსმენს. ამ პრეზენტაციის დროს მას წარმოუდგენია უკვე, რომ გარდა თავისი თავისა, უამრავ სხვა ადამიანსაც შეიძლება ეს პრეზენტაცია მოეწონოს, ხო? აი აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, სწორედ ადამიანს შევახსენოთ და უკარნახოთ, რომ ამის მოსმენა შეუძლია თქვენს ოჯახის წევრებს. ამის მოსმენა შეუძლია თქვენს მეგობრებს. მოდით ეს ბმული მე რო თქვენ მოგეცით, გადაუგზავნეთ მათაც. უნდა აუხსენეთ, რომ ეს რა არის, რომ თანაც თქვენ რო იქნებით იქ. მიხვდით? ადამიანს, ახალ ადამიანს შეიძლება სპეციალურად ტრენინგები რო ჩაუტაროთ, მას ამის დროც არ ქონდეს, მაგრამ აი ესეთი პატარა წინადადებების კარნახით შეგიძლიათ ადამიანი ნელ-ნელა დააკვალიანოთ, როგორ უნდა მოიქცეს, ხო? და ეუბნებით, რომ აი თქვენ მეგობარს აუხსენეთ, მიეცით ბუნი და უთხარით, რომ თქვენ წინ იქნებით. იმიტომ რომ მე რომ ვაკვირდები სხვა შორის უცხო პიროვნებებს, ცოტა ბარიერი აქვთ ხოლმე, ღია სივრცეში შემოვიდნენ ზუმში. ზოგ მარც იცის. და ვინც იცის, მაგასაც ზუმი რა წარმოადგენს, ხო? მაინც ცდილობენ ხოლმე, რომ ან საერთოდ არ გახსნან კამერა, ან არ შემოვიდნენ, ან უბრალოდ ჩუმად გისმინონ. ყოველ შემთხვევაში აი თქვენ ახალ პარტნიორს როცა აუხსნით, რომ ეს ბუნი გადაუგზავნეთ მეგობრებს და აუხსენეთ, რომ თქვენ იქ იქნებით. ჯერ ერთი ძალიან დიდი ასეთი საინტერესო, როცა ადამიანს თავისი ნაცნობი შემოყავს ზუმში პრეზენტაციაზე, თვითონაც რაღაცა ასე ვთქვათ, ზურგს იმაგრებს, რაღაცნაირად მოსწონს ეს პროცესი, ხო? თვითონ რამდენადაც თავის ახლობელსაც აჩვენებს, რომ აი მეც არ გავაკეთე ინვესტიცია. ყოველგვარი სპეციალური დაპატიჟებების გარეშე ეს ადამიანი უკვე აკეთებს ამას თქვენთან ერთად. უკვე აკეთებს, ხო? აი ამას ყველაფერს ქვია მეგობრებო, ახალი პარტნიორის ყურადღება მივაქციოთ აი ამ ახალ პარტნიორს. არის ყურადღება, მეტი არაფერი. თუ ამაზე მეტად გადაჭარბებული იქნება ახალ პარტნიორთან თანამშრომლობა და ურთიერთობა, შეიძლება ამან უფრო უკურეაქცია გამოიწვიოს. ამას ქვია ყურადღება მივაქციოთ ახალ ჩვენ ახლა მე რასაც გიყვებით. აი ეს არის ყურადღების მიქცევა, მეტი არაფერი. არაფერი ზედმეტი ამაში არ არის. პირიქით ყველა სიამოვნებს, როცა მას ყურადღებას აქცევენ. მით უმეტეს, როდესაც ეს ადამიანი იხდის ინვესტიციების განმადებას, ან უკვე გადაიხადა. აი ამ პარალელურ რეჟიმში ყოველთვის არიან ხოლმე, რომ ეს ახალი პარტნიორებს, თუნდაც ამ პრეზენტაციებზე, თუნდაც რასაც ათვარიელებენ, თუნდაც ის ინფორმაცია, რასაც თქვენ აგვდით, ამასთან დაკავშირებით კითხვები უჩნდებათ ხოლმე. მაგრამ ხანდახან თვითონ ამასაც ასე დავარქოთ, რომ შეიძლება ვერც მოიფიქროს, რომ სპეციალურად დრო გამოყოს და ეს კითხვები თქვენ ჩამოგიწეროთ ან გამოგიგზავნოთ ან შეგეკითხოთ. ამიტომ არის საჭირო ურთიერთობაში იყოთ ახალ პარტნიორთან, რომ გზა და გზა რა კითხვები ჩნდება იმ ახალ ადამიანთან, ამ კითხვებს გზა და გზა გაეცეს პასუხი. აი ამას ქვია ყურადღების მიქცევა ახალ პარტნიორზე. აი ახლა მე თქვენ რაც ჩამოგითვალეთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მიდგომა, როდესაც ახალ პარტნიორს ინვესტიციას აკეთებს და ხდება ჩვენი ორგანიზაციის წევრი, რა უნდა გავაკეთოთ ახალ პარტნიორთან, მაგრამ არის როგორც აუცილებელი, ასევე მნიშვნელოვანია თვითონ იმ პიროვნებისთვის. ასევე მნიშვნელოვანია თუ თქვენ კიდევ განავითაროთ თქვენი ორგანიზაცია, ხო? მაგრამ წინასწარ ასეთი ბარიერი აქვს ხოლმე ყველა შექმნილი, რომ ნუ იმან მხოლოდ ინვესტიცია გააკეთა. თქვენ როგორ ფიქრობთ?
მოვიდეს ადამიანი კომპანიაში, დაინტერესდეს ინვესტირებით, სააქციო პაკეტით, თუნდაც ბოლომდე ვერ იყოს გარკვეული ვიღაცას დაუჯერა და დაინტერესდა და მას არ ექნება ინტერესი, რომ უფრო ღრმად გაერკვიოს და ღრმად ჩაწვდეს ამ თემას, რა თქმა უნდა ექნება. ეს არავინ არ თქვას, რომ ინვესტორებს, რომლებსაც აფორმებთ მეგობრებო და ხდებიან ისინი კომპანიის წევრები, ხო, ეს არავინ არ წარმოიდგინოს, რომ ამის იქით სხვა არაფერი აინტერესებს მათ. ერთი არის, რომ შეიძლება დრო არ აქვს, კი ბატონო. მეორე არის, რომ შეიძლება კიდევ რაღაცა მიზეზი, მაგრამ ინტერესი იმისი, რა დგას იმის მერე, რა იქნება ხვალდაზეთ, რას მოვიგებ მე. იმიტომ, რომ ეს ადამიანი ინვესტორია, ეს თანხას იხდის ეს ადამიანი და როდესაც ადამიანი რაიმე თანხას რაღაცაში იხდის, სულ რომ იყოს 10 ლარი, მას აინტერესებს იმას, რა განვითარება ხვალდაზეთ. რანაირი თანხაც არ მაიყოს, ეს იქნება 250 დოლარიანი პაკეტი თუ 100,000 დოლარიანი პაკეტი. გამიგეთ? აი, ასეთი არის, ასე ვთქვათ, ჩვენი ურთიერთობა პარტნიორებთან. ძალიან მარტივად შეიძლება ურთიერთობაში, მეგობრულ სივრცეში, მეგობრულ სიტუაციაში ეს ყველაფერი გააკეთოთ. გამიგეთ? ძალიან საინტერესოა. მერე, როდესაც ურთიერთობა უფრო, ასე ვთქვათ, დამყარდება, როდესაც ეს ადამიანი უფრო დაიმკვიდრებს ადგილს ჩვენს კომპანიაში და მიხვდება, როგორი ურთიერთობებია ჩვენთან. აი ამ ურთიერთობებში ნელ-ნელა იწყება საქმიანი ურთიერთობები. აქ არის ლაპარაკი ვარიანტზე, როდესაც ადამიანს არ აქვს გადაწყვეტილი თანამშრომლობა, აქვს მხოლოდ ინვესტორობა გადაწყვეტილი. მაგრამ პარტნიორობაზე და ასე ვთქვათ მუშაობაზე არ უფიქრია. მაგრამ აი ეს ყველაფერი ნელ-ნელა ამ პროცესის პერიოდში იბადება. აი ეს მომენტი, მეგობრებო, ძალიან სერიოზულად არის დასაფიქრებელი და ეს ნაბიჯები ახლა დღეს მე რაზედაც ვილაპარაკე, იწყება, როდესაც თქვენ დააინტერესებთ პლატფორმაზე რა ხდება. თუ ის ამას დამოუკიდებლად აკეთებს და არის ასეთი ადამიანი, რომელსაც შეუძლია თქვენს გარეშე დამოუკიდებლად გააკეთოს, ეთანხმებით, რომ ძალიან კარგი, რომ შენ თვითონ ამას აკეთებ და სწორედ ამიტომაც ჩვენ შევხვდებით, რომ ვილაპარაკობ სხვადასხვა თემებზე, ხო? თუნდაც მან ყოველ დღე გახსნას თავისი პლატფორმა და უყუროს ყველა სიახლეებს. თქვენ თქვენებურად სათქმელი მაინც გექნებათ და ეს სათქმელი, მეგობრებო, არის ინფორმაცია, რომელიც ღერდება ხოლმე კომპანიის მართველობითი საბჭოს წევრებისგან ვებინარებზე. ეს არის ალექსეი სუხადოვის ვებინარი და ყველაზე საინტერესო ინფორმაციების Skyway შესახებ აი ესეთი ვებინარი ექომი ალექსეი სუხადოვის. თუ კი მსოფლიოში რაიმე სიახლე არსებობს და უკავშირდება Skyway-ს, ყველაფერზე ინფორმაციას გვაწვდის. ორ კვირაში ერთხელ არის და მეორე არის ვლადიმერ მასლოვის ტექნიკურ ეკონომიური ვებინარი. ეს ვებინარები კიდევ ჩვენს პლატფორმაზე, მაგრამ მისი მოსმენისთვის არასოდეს ახალი პარტნიორები და კლიენტები მზად არ არის, რომ დააჭირონ თითი და აუცილებლად ყველაფერი მოისმინონ, ვიზუალურად პლატფორმას ნახულობენ. რომ გიცხა თქვენმა ახალმა პარტნიორმა, რომ მე ყველაფერს ნახულობ, მე ყველაფერში ვერ ვკვევი. ძალიან ბევრს უთქავს, მეგობრებო, მაგრამ ჩვენ ყოველთვის გაგვაჩნია ინფორმაცია, რითიც მათ განვაცვიფრებთ, გავაკვირებთ, გავახარებთ და ხვალინდელი დღის იმედით კიდევ და კიდევ უნდა ჩვენთან ურთიერთობრივ ეს სიახლეები მოისმინო ხოლმე. ესე იგი, ჩვენ, მეგობრებო, Skyward Community-მა მოგცა ისეთი ინსტრუმენტები, რომ ახალ პარტნიორებთან რომ დავიწყებთ ურთიერთობას, ყოველთვის საინტერესონი იქნებით, ყოველთვის. არასოდეს არ მოგერიდოთ ერთხელ რო შეხვდებით კვირაში, შემდეგ შეხვედრაზე ისევ დაელაპარაკოთ, რომ ისევ დაგეგმოთ მასთან ეს შეხვედრა. ისევ შეხვდეთ სადმე, ან ყავაზე, ან კაფეში, ან ნებოთ ონლაინში, ხო? შეუქმნით ამ ადამიანებს ბიზნეს გარემო, რომ ისინი ინტერესით მოვიდნენ თქვენ შეხვედრაზე და თქვენს გაეცანით ამ სიახლებს, ამ ვებინარებზე და ყოველთვის გექნებათ, ჩაიწერეთ ხოლმე, ყოველთვის გექნებათ ახალი ამბები, რის შესახებაც შეგიძლიათ ახალ პარტნიორთან ილაპარაკოთ, რომ თქვენ იყოთ საინტერესო. აი მე დღეს ჩემი შეხვედრა ამით მინდა დავასრულო, რომ თითოეული პარტნიორი მიხვდეს არანაირი სირთულე იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ვითანამშრომლობთ კომპანიასთან, Skyward Community-თან, ამაში არ არის პირიქით. არის ძალიან სასიამოვნო, ძალიან საინტერესო, ხო? პირადი განვითარებისთვის და შემდეგ იმ განვითარებისთვის, რაც შეიძლება რომ თქვენს ორგანიზაციაში მოხდეს და იმ ორგანიზაციის განვითარებას და ასე ვთქვათ გადიდებას და განვითარებას, თქვენთვის ძალიან დიდი კეთილდღეობა მოაქვს.
ფინანსური ინტერესი არის ძალიან დიდი ამაშიც. და ყველა ბიზნეს და ყველა სამსახურს აქვს სწორედ ეს ინტერესი. თულად არ დადის ხალხი სამსახურებში, ხო? იმიტომ შრომობენ, იმიტომ მუშაობენ, იმიტომ დადიან სამსახურებში, იმიტომ დადიან პენსიებზე, რომ მათ მიიღონ უფრო მეტი, ვიდრე აქვთ. აბსოლუტურად იგივეა ჩვენ კომპანიაშიც. ყველაფერი ისეა, როგორც სხვა ორგანიზაციებში და სხვა სისტემებშია. ასე რომ, ვინც დღეს ხართ ახლები, გილოცავთ, რომ ჩვენი პარტნიორები გახდით და არ შეგეშინდეთ იმ სიტყვის, რომ თქვენ შეიძლება ხვალ გახდეთ სპონსორი. მოიწვიეთ თქვენი ახლობლები და ესე ნაბიჯ-ნაბიჯ ჩვენთან ერთად მივახციოთ ყურადღება ამ ადამიანებს, რომ ისინი გახდნენ ინვესტორები და შემდეგ გახდნენ თქვენი ორგანიზაციის წევრები. ასე რომ ასე, დიდი მადლობა ყურადღებისათვის. დღევანდელი ვებინარი დასრულებულია. დაგემშვიდობებით, ვინც არის ამ სმენელები აი ამ პლატფორმაზე, მიროპოლისის პლატფორმაზე, მათ ვემშვიდობები შემდეგ პარასკევამდე. ისე ჩვენ მეგობრებო კვირას ჩვეულებრივ რეჟიმში, როგორც ვაკეთებდით, ალბათ 10 საათზე ჩავატარებთ ბრიფინგს, პრეზენტაციას და ბრიფინგს კვირა დღეს. გიწვევთ ყველას ამ პრეზენტაციაზე და აქვე გეუბნებით, რომ ბმული, რომელსაც მე გამოვაქვეყნებ, გადაუზანეთ თქვენს მეგობრებს და უთხარით, რომ ერთად დავესწროთ აი ამ პრეზენტაციას და ბრიფინგს. იქ იქნება საინტერესო პატარა პრეზენტაცია, მაგრამ იქნება საინტერესო კითხვები, რომელიც შენ მინდა რომ მოისმინო. ასე უთხარი თქვენს სტუმარს. მიხვდები, რომ იქ შენ ბევრ სარგებელს ნახავ ამ კომპანიაში და ეს იქნება როგორც ბიზნეს წინადადება, მაგრამ თქვენ რაში მონაწილეობთ? მხოლოდ იმაში, რომ მული გადაუგზავნეთ და უთხარით, რომ ერთად დავესწროთ. მორჩა, მეტი არაფერში. ამას აკეთებს კომპანია, ამას აკეთებს ლიდერთა საბჭო და ჩვენ ამაზე ზრუნავთ, ხო? აი ესეთია პირველი დასაწყისი, რომ ადამიანს არანაირი ბარიერი არ შეექმნას ამასთან დაკავშირებით. მადლობა ყურადღებისათვის, მეგობრებო. კვირამდე დაგემშვიდობებით, მაშინ და გიწევთ აი ამ პრეზენტაციაზე და ბრიფინგზე. ნახვამდის.